ქრისტეში დაბადებული ადამიანები, ახალი ადამიანები მაქსიმალურად ქრისტეს სახეს და ხაც ატარებენ და იმის მერე არავითარი ღალატი არ ხდება. მანამდე რაც მოხდა. აი წარმოგიდგენთ, ესე იგი დავითის ისტორია ბიბლიაში უამრავია პერსონაჟი, რომელიც გამოყენებული უნდა იქნას ჯელობისათვის. ჩვენი ცხოვრებიდან არ მოვიტანოთ ახლა და ზედმეტად ნუ წარმოვიდგენ ჩვენ თავს, ჩვენ ვართ მაგრები. ჩვენ ბიბლიურ მაგალითები ავიღოთ უკიდურეს შემთხვევაში საკუთარი ცხოვრებიდან, უკიდურესი. იმიტომ რომ უკვე რეაქნება, ესე იგი გაბღემძვას ექნება ადგილი. აგერ ბიბლიაში არის პერსონაჟები, მაგიტომ ჩაიწერა ჩვენ ჭუის დასარიგებლად, თორემ მაშინ ვიტყოდნენ, შენი ცხოვრება არის ჭუის დასარიგებლად და მოყევი შენი ცხოვრებიდან. ყველას აქვს თავისი ისტორია ცხოვრებისა და ღმერთი როგორ მუშაობს და შემიძლია ვილაპარაკო, მაგრამ რატო თქვა ესა? ეს რაღაც ერთგვარად შეიძლება შეკაიფთ რა მაგარი ტიპი ხარ. აგერ ჩვენ და შენ ცხოვრება დამალე რა. აგერ არის პერსონაჟები. და როცა ლაპარაკი არის, ის არის მაგალითად გამოვიყენოთ ის და რამდენად ახარ შენი მარ ვითარებაში. ხოლო ცნობილია დავითი რა დღეში აღმოჩნდა. მაგრამ როცა ეგ ითხოს იმას, რასაც უკვე დაბადება ქვია, აი ამის მერე, როგორ ფიქრობთ, იგი დაბადებული ადამიანი შეიძლება კიდე წაყოს ცოდვაში თავი და ახლა ხელახლა კიდე მონანიებები დაიწყოს? მონანიებები მართლმადებლობაში და კათოლიციზმში არის პროცესი. ქრისტიანობა არის თავისუფლება ქრისტეში, ღმერთში. და ამიტომ იძახის ადამიანს რომ დაემონები, თუნდაც კაი რელიგიური წარმომადგენელია, არ არა, თავისუფალი არ იქნები. ამიტომ რატო უნდა ვიყოთ მონები ადამიანებისა, როცა ღმერთმა აგერ ოჯახში შვილად მიგვიყო და გარეცხა, სანამ შეხვდებოდი იესო ქრისტეს, ესე იგი, ხო გვაქვს რაღაცა? როცა შეხვდები, აიქიდან დაიწყე ათვლა, დაბადება არის აიქიდან და წარსულზე აღარ დაიწყო რა, რა იყავი წარსულში, რასაკეთებდი, ოზობდი თუ აღარ არის საჭირო ამაზე ფიქრი. შეხვედრის მერე მაგდალინელი მეძავი სხეულს აღარ ყიდიდა, დამთავრდა. არა, ვინც ქრისტეს შეხვდა, მართლა გამოიცვალა და წარსული მოეხსნა. წარსულით გახსენება აღარ შეიძლება. ასე რომ როცა შენ დღეს მაგალითად იწყებ წარსული და ძალიან ისეთი რა, ქვეყნის დამაქცევარი ხარ და დღეს მიიღე ქრისტე, ის წარსული იმან მოხსნა და ხვალიდან იგივე არ გაიმეორო. ხვალიდან არ გაიმეორო ეგ. ესე არის ცხოვრებაშიც, მაგალითად, როდესაც ქალი და კაცი ერთმანეთს ხვდება, არავინ არ იკითხავს მის წარსულს. როცა წარსული ამოტივტივდება, აი ესეთი გამართლება მიდის. მაგალითად, წარსულიდან ამოტივტივდა და აურიყეს და უთხრეს, რომ წარსულში ეს ქალი ვთქვათ ვიღაცას ყვაროდა და რაღაცა, ხო, ქალურ ვარიანტში, ან კაცშიც იგივე ვიღაცასთან იყო. დიალოგში ირკვევა ასეთი რამე, აი წარსულში კი მე იყო, შენს მერე მე შენთვის არ მიღალატია. მორჩა, წარსულს რატომ ახსენებ? და რატომ მეუნები რომ რაღაც წარსულში შენთვის გიღალატებ? ესე არ შეიძლება. ეს დეტერმინიზმია ისტორიზმიდან, რაც ქართულ სივრცეს ახასიათებს, ისტორიული დეტერმინიზმი. ქრისტიანობა არის თავისუფალი, არანაირი დეტერმინიზმი, არანაირი მოვლენისგან არ არის, როცა ქრისტიანი ხდები. ამიტომ არის ქრისტიანი დაბადება, ახალი ადამიანი. და ახალი ადამიანი არის სასწაული. თუ არ გვიჯერა ქრისტიანობაში ახალი ადამიანის დაბადება, ჩვენ ისევ რელიგიური პიროვნება ვართ, რომელიც დამოკიდებულია წესებზე, კანონებზე და ან შეასრულებ ან არა. და ბიბლია გვეუბნება, ვერ შეასრულებ რა, 365 დღეა სადღაც ერთ დაარღვევ. ერთ დაარღვევ, დამთავრებულია, დამღვევი ხარ. ფაქტობრივად ჩვენ თარგმნით ყველაფერი იმას, რაც ევანგელიის ბირთვი არის, რომელ გალატელებში თავი არ მოვიტყუოთ. მორწმუნეობა კი არ არის მთავარი. მორწმუნე არის თემი სოფლიო. ქრისტიანი თუ ხარ. მე ქრისტიანობა ის კი არა, რომ რაღაც გაერთიანებაში დადიხარ, ვთქვათ 50-იანელის და არა, არსად რო არ დადიხარ და ქრისტიანი ხარ. და იქ რო დადიხარ, უკვე იმათზე სწორდები. მოდარაჯეები არიან სულ ყველა. და როცა მარტო ხარ, ანგარიშს ვისაბარებ. ამიტომ ჩვენ კი არ ვიქრისტიანოთ საზოგადოებისათვის, აი მეზობლებისათვის. მე წრეში დავდივარ და გვიდარაჯებენ. ეს ნერვებს მოგიშლის. შენ მუდამ ხარ ახალი ადამიანი და შენ თავის მაკონტროლებელი შენ ხარ. შენ აღარ გჭირდება პიროვნებები რო გაკონტროლებდნენ. იმიტომ ახალი ადამიანი ამ გვამში და ამას ამ სხეულს, რომელიც იარაღია ცოდისა, თოკავდა იმონებ. მოკლედ ძალიან მაგარი რაღაცა არის ევანგელია და ეს რომ მე კარგად გავიგე და ამშვიდი, თორე ძალიან ცუდად ვიყავი და დაკომპლექსებული, ისეთი წარსული გვაქვს ყველას და ფიქრები ცუდი და აი მას მერე რომ მიიღე როგორი ცხოვრება დაიწყე. არ მითხრე რასაკეთებდი 20 წელს უკან, აი როგორც კი შენ ავითარებ ამას და იზრდები მინიმუმზე, აი საერთოდ უჩცნობელად დადიხარ უკვე. მაგარი რამეა. ესე იგი, ქრისტიანობა არ ნიშნავს იმას, რომ უცებ ერთ წამში ფრთები გამოგვესხა. ესე იგი, ჩვენ დოქტრინას ვსწავლობთ, მე როგორ ახდენს ღმერთი ამას და განმარტებულია როგორც სასწაული და როგორც რეალობა და კონკრეტული კითხვაზე მე როგორ ვთქვა ამ შემთხვევაში დასმული კითხვა ჩემს მიმას ამართარი და უნდა გავცე პასუხი ამას გულწრფელ ვითარებაში. ცუდი აზრები მე აგერ რამდენი ხანია აღარ მომდის, რა ვქნა, არ მაქვს ცუდი, არ ვიცი რა არის ცუდი აზრი. ცუდი აზრი, არ ვიცი, ბლოკირებულია, როგორ არის. თუ რა ვიფიქრე ბოლოს, აი რა შეიძლება, აი კაცის მოკლა გავიფიქრო ვიღაცა მაწყენა, ვთქვათ მომეწონა ვიღაცა, აი მის ხელში ჩაგდება.
აი აღარ არ ვიცი საიდან დაიწყო ათლა, როდის შეჩერდა აი ამას ფიქრი, იმიტომ რომ მთლიანად ფიქრი დაპყრობილი არის იმ საკითხებზე, რომელსაც მე გელაპარაკებით. აღარ მიჩნევა დრო ცუდი აზრისათვის. ეხლა კითხვა, როგორ მოვიგერიო პირველ ეტაპზე მქონდა ბრძოლები. ახლა ეს ბრძოლა აღწერილი მე ჩემ ზიადრებს, აღარ დაწერა პავლემ და ყველა ქრისტიანი იგივეს განიცდის. თუ ქრისტიანი ხარ, იგივეს განიცდის, იმიტომ რომ სულიწმინდა აღწერა მდგომარეობა, რაც პავლეს მიერ არის ჩაწერილი მეშვიდე თავი, რომელთა თავი. ამიტომ მეშვიდე თავიც რო წავიკითხოთ არ გვაწყენს, რა ორი წუთი სამბავია და მე გადახვალ მერვესე. მეექვსე, მეშვიდე სამი თავი რომ წავიკითხოთ და გავიაზროთ კარგად. აი ეს ბრძოლები. რა თქმა უნდა, შემოგვიტევს სატანა ისე გაჩერდება. რა ასლაპარაკობთ? პირველ ეტაპზე მიტევდა რომელია? განსაკუთრებით გამძაფრებული გიტევს, რომ პირველი ახალი დაფეხადგმული რო ხარ. ეხლა ჩემი შეტევა ცოტა ძნელია, უკვე ასაკოვანი ვარ. ასაკს მაინც თავისი მე აქვს. აი უფრო გაწონასწორებული ხარ უკვე. აი იცი რასაც აკეთებ. მე მედიტა რაზე ფიქრობ? დიდხანს ის აზრებია გაბატონებული. სხეულიც უკვე თავისას იმაშება გამიგეთ და მესმის თქვენი ახალგაზრდა პერიოდში ეხლა თავის დროზე მეც რო ვიყავი, აზრები კი მოდიოდა, მაგრამ როგორ უმკლავდები? აი უფრო თქვათ ესე რაციონალური ღვთის მოყარე, მოდი ასე ვთქვათ, ქრისტიანი არა. ღვთის მოყარე რელიგიური რაღაცა ფილოსოფიური რელიგიური ღმერთის ამღიარებელი. აი ესეთი აღმოჩნდი მე რუსეთში, თან ისეთ პერიოდში, რო ვარ 23-24 წლის, გავდივარ კურსებს უნივერსიტეტში, აკადემია, სამხატვრო აკადემიისა და ერმიტაჟში და იქ არის უამრავი გოგონები, თან კიდე ცნება ძალიან ბევრია. ცნება არის ისეთი, რომ ყველა ბიჭები ქართველები თავი უნდა გამოიჩინონ, თუ კაცია ხარ, უნდა ქალებში ირბინო, ხო? ისე დაქცინებელი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ დროს ესე იყო. ღვინო რაღაცეები მოიტანეს თემა, მე არ დამილებია. მასე დროს, იცი რა არის? რაღაცა პირობა ხო უნდა მიცეს. აი ამოწმებს შენ თავს რამდენად ძლიერი ხარ. მე ამას ხელი შეუწყო ცოტა ჩემს სპორტულმა ბუნებამ. მე სიმართლე უნდა გითხრათ, აი სიძულვილი მქონდა, რაღაცნაირი ზიზღი მქონდა პიროვნებასთან, რომელიც არის ასოცირდება ბოზი. შიში მქონდა სამედიცინო. რა ვიცი ეს ვინ არის? ბაქტერიის მაგ ცოტა მე სამედიცინო ისეც მაინტერესებდა. ჩემი ის მეორე იყო სამედიცინო რაღაცა, აი ინსტიტუტის სწავლა რაღაცა და ლიტერატურასაც რო კითხულობდი. ამ სამედიცინოს გაცნობა შიშები შემოიტანა. იმიტომ რომ ისეთ თუ წაკითხეთ სამედიცინო ლიტერატურა, იმდენი რაღაცები წერია ადამიანზე, არაფერი არ მოგინდება რა. და ამან ჩემი აი ესეთი რაღაცები იცი დაბლოკა. და ეს ჩემი ვერ დავაბრალებ ვერც ქრისტიანობას და აუ მაგარი ქრისტიანი. არა, არა. სამედიცინო შიშის გამო. მე რაღაც არ ვიცი რა არის ესა. არ ვიცნობ ვინ არის, რა არის. მთავარი არ მიყვარს. სიყვარული არ არის, გრძნობა არ არის და ცხოველი ხომ არა ვარ. თან კიდე ვაწვევი რაღაცას პრინციპი მაქვს, ყველა ახალგაზრდას თავის პრინციპი აქვს. და იმ პერიოდში გამოვიდა სპარტაკი ფილმი და ის კადრი, რომელიც იცი, მე არა ვარ ცხოველი და იმ აი როგორი მოქმედა ჩემზე იცით ამ კინოთეატრში რო ვარ. თითქოს აი ჩემ რაღაც ჩემ ფიქრს დაემთხვა. მე ხო ესეთი ვარ, ესე იგი მარტო არა ვარ რა, მაგარი აი კავაშკაცი. ხო გახსოვთ ისინი მას დაცინიან. ეგ ფილმი ყველაზე გახთოთ ალბათ რომ ბოზებს რო ჩამოურიგებენ და შემოვა ის კარგი ქალი ვარენია და როგი ხდის და ისე და ამან შეატყო. არ ვიცი როგორ მე არა ვარ ცხოველი, მე ადამიანი ვარ. يعني животное, გამიგე რუსულად. და მეც ეს სპარტაკო ეს ქალიც ეტყვის და კაბას მეატრის ჩაიცვიო. ისინი კიდე დაცინიან ზემოდან ის ტიპები, როგორც მონას ისე უყურებენ. აი ამ კადრმა ჩემზე ძალიან დიდხანს, აი ისეთი შთაბეჭდილება დატოვა, სუ დაბლოკა ყველაფერი რა. ამიტომ როდა ესეთის მქონდა, თუ ვინმე შემოვიდოდა ჩემში ისეთ გზნობაში, რომ აღმიძერავდა სურვილს, თქვი კიდევაც, ვინც ჩემთან იქნება, პირველი იქნება ჩემი ცოლი, მეთქი ასე მოხდა. აი ეს ამ კუთხიდან. მეორე კუთხე, ცუდი აზრები, მოკალი, დაკალი. ესეთი რაღაცები არ მქონია, მაგრამ აი გაბრაზება, ცემა, ცემოთ, ეგ აზრები მოდის. მოდის და ახლა განიხორციელებია ჯგუფში, ცოტა ესეთი მსუბუქ ფორმებში, მაგრამ აი მოკლა ადამიანი, აი ესეთი რამე მე არ ქონია რა. აი მოკლა, ეს ყოველთვის რაღაცა ბლოკირება ხდება. ეს აკაც შიში, აი ესეთი ფაქტორი შიში, როგორც ინდიკატორი. შიში იმისა, რომ კანონს არ ღვივ ჯერ ერთი. მეორე, ხელყოფა არის სიცოცხლისა. რა თქმა უნდა, მაგარი ცუდი რამე გაგიკეთა, ძალიან ცუდი რამე გაგიკეთა, ყველანაირად და ეს არ გაძლევს იმის პირობას, რომ ეს ჩაიდინო. ამიტომ სტიმულატორებიც არ უნდა მიიღო. ჩხუბი არასოდეს არის ჩხუბო მთრალმა. მე არასოდეს ჩხუბი სიმთვრალეში არ მიწარმოებია. და мама ჩემსაც ყოველთვის ამას შეუნები. мама რო დათვრები და მე რიიწებ გინებას იმებს, არ ჯობია ფხიზელი მეთქი? იმიტომ თრალი კაცი არ არის რეაგირებას ვერ ახდენს. შეიძლება გახეთქონ ცემაში, რაცა უნდა кай მოკრივე იყო მეთქი. არ არის სწორი, ფხიზელი ვიჩხუბოთ რა. ესეც რაღაცა პრინციპის საკითხია. მაგრამ ვერ დავაბრალებ ამას, მე ქრისტიანი ვიყავი და ამიტომ ვაკეთებდი ამას. გზადაგზა უკვე რომ ნელ-ნელა რომ მიდის ეს თამასა, მიდის და ამასობაში სანამ დაიხვეწები და ქრისტიანი ხარ, ხო ხდება ისეთი რაღაცების ჰუმანური აქტების ჩადენა, რომელიც არ საღდება თქვათ ცოდვად. ჰუმანური აქტები რა არის? ძალა არ გიხმარია.
ხო, მაგრამ არ მოგიტყუები არა მენ. ხო, ეს ყვილიც ხომ ცოდვა. მაგალითად დაპირდი ვიღაცას, რაღაც არ მოატყუე და ისე ძალიან ცუდად არის. მე თუ ვინმეს უნანია შენთან ურთიერთობაში რაღაცა, შენთან ურთიერთობა, უნა ესე არ მოქცეულ ხარ სწორად. თუ სხვა რაღაც გარკვეულ პერიოდში მან ინანა. ესე შენ რაღაცა მოატყუე. ხო და ამ გადასახედიდან ეხლა რო უყურებ, აი ვერაფრით ვერ გავიხსენებ, ცუდი აზრი რა გამჩენია. გამოხატავ შეიძლება ეს ვთქვათ წმინდა ფიზიოლოგიურად გავბრაზდე, აი რასაც თქვენ მისმენთ ხოლმე, გავბრაზდები რაღაცაზე. ეს არის ერთგვარად სამეცნიერო განმუხტვა იმ რაღაცაზე, ჯანმრთელობას ხელს უწყობს ხათა შორის. ეხლა თუ მე ესეც გავიგე სწორად კითხვა რომ აი მე დაუწვე ადამიანს გამოვიყვანო იქიდან და ჩავიდინო, ეს კატეგორიულად იკრძალება. მე კი არ უნდა შევიდე იმ სივრცეში, რომელიც მაგალითად ამ შემთხვევაში სუბუქი ყოფაქცევის ხაზით შევცვალოთ თუ გინდა სხვა სიტყვით ბოზი, თუ ხეშად ურში საცემი არის, აი ესეც შეგვიძლია ჩვენ სინონიმური ცნება შემოვიტანოთ სუბუქი ყოფაქცევის. პლუტანკა რო ქვია რუსულად, ეს ლათინური სიტყვა არის. სუბუქი ყოფაქცევის ადამიანი ხომ თავისი სექსუალური ცხოვრების რაღაცა ეს თავისუფალ აღვირახთ ცხოვრებას რო ეწევა. ან ვთქვათ სხეულით რო ვაჭრობ პროსტიტუციას რო ეწევა. ხო, აი ეს. აი ეს თუ მე აი ამას შევედი მე ბარდელში მაგალითად და გამოვიყვანო იქიდან. მოხლა ჩვენ ვიცით ლიტერატურიდან და ისტორიიდანაც ბევრს გაუკეთებია რომ გადაერჩინა, თქვათ, აი აბატიბერვოს მანონ ლესკო, იგივე ხატვარი ვან გოგიას მოყავს ბარდელიდან ხალი იმ მოტივით რომ სიკეთეები უნდა გააკეთოს და გამოიყვანოს. არაფერი არ გამოვიდა. იმით დამთავრდა. ესე იგი, სახალევა არადასტურებს იმას, რომ მე ქრისტიანი ადამიანი, გადარჩა ადამიანის გადასარჩენად, რომ მინდა რომ გადავარჩინო ის იმას, რომ ვთქვათ, თავისი ამორალური წუმპიდან ამოვიყვანო, გავიმეორო მის წუმპეში შევიდე. წუმპეში კი არ უნდა შევიდე, წუმპიდანაც შეიძლება გამოვიყვანო. ესე იგი, ჭაობში რო ჩავარდება ადამიანი, ჭაობში კი არ ჩახდები ამოსაყვანად. მოძებნი საშუალებას, რომ ჭაობიდან ამოიყვანო. თორე ჭაობში არავინ არ ვარდება. სუ სხვა მაგალითია, მაგალითად წყალში რო იხჯობა ადამიანი, იქ თუ ცურვა ვიცი მე გადავხტები და ამომიყვან, თუ არა და სხვა საშუალებას ვეძებ ახაც. იგივე ვარიანტია ცოდვა. ცოდვაში ხოლმე თუ ცოდვაში მე შევედი, ვინ ცოდვილი არის ადამიანი ამ შემთხვევაში, ავიღოთ ცოდვა, ვთქვათ ნარკომანი არის და მე იცი რა, წამალი გავიკეთე, მოდი შენთან ერთად და მიყარხარ და ვიკეთებ, ვიკეთებ წამალს ერთად. მე ხო იმაში ჩავიძირები. პირიქით მე რო შევდივარ თანაურზნობ, ემას კი ანიშნავს რომ ვიზი არის ფემას რასაც აკეთებს. ჩემი შესულა სიყვარულის დადასტურება თუ შევაყვარებ თავს ამას, მან სიყვარულის ისეთი ძლიერი ენერგია უნდა მიიღოს რომ ამან თავი დაანებოს და თან მე კი არ ვაკეთებ ამას. ჩვენ ევანგელისტი რო უწოდებს თავის თავს ადამიანს, თვითონ კი არ არის ეს. ეს არის გადამცემი საღვთო ჯულისა, ღმერთი სიტყვისა, რომელიც მუშაობს მას. ესე იგი მე მომაქვს სიტყვა, რომელმაც სიტყვამ შენში კმედი თუნარია, ზმნა არის და მოქმედება უნდა დაიწყოს. და მე თუ ისეთ სიტყვას არ ვიძახი, არ იმუშავებს. ამიტომ ჩემზე დამოკიდებული რა არის? არა პრაქტიკულად შენ გამოგიყვანო მაგიდან, რაც გამორიცხულია. გამორიცხული ხოლმე ლოთობის დაწყებით, მეც ლოთი გავხდები. ბოზობის დაწყებით, მეც ბოზი გავხდები. ეს ცნობილია, ამიტომ სხეული მიდრეკილია ცოდვისაკენ. იმიტომ რომ ჩემი სხეული ხო ისე ცოდვაშია. მე ახალი ადამიანი ვარ. ჩემში ახალი ადამიანი ნიშნავს ამ სხეულს. შენგან განსხვავებით, ვინც ასეთი არის. მე შემიძლია დამორჩილება. ის სუსტია, ვერ იმორჩილებს. სუსტია ნარკოტიკებს იღებს, სუსტია მეძავი არის. კანა არ უნდა დააღწიოს თავი. მას ის იმის კითხვა, როგორ დავეხმარო მას? მე კი არ ვეხმარები მას. ჯერ ერთი მე მას დობას უცხადებ მას და სხვები რომ აგრესიული არიან მისი მიმართ, მე არა ვარ მისი მიმართ აგრესიული და თუ იგი გააგრძელებს ურთიერთობას ვერბალურ დონეზე, აუცილებლად ღმერთი იმუშავებს მასში, თუ ჩემი ლექსიკონი ღვთაებრივი ლექსიკონი იქნება გაჯერებული და არა ჩემი ინტელექტუალური პოზიორობით. ჩემი სიტყვა რაცა უნდა ჭკვიანი იყოს, არ იმოქმედებს. დიდი მოეწონოს. ამიტომ ჩვენ იმიტომ გჭირდება ღვთის სიტყვის მიტანა. ღვთის სიტყვას ისმენს ყური და ღმერთის მუშაობს მასში. მე კი არა ღმერთი. და ასე ხდება ადამიანის ზიარება ღმერთთან. სხვა გამოსავალი არ არის. ამის საფუძველი არის საღვთო წერილი, რომელიც ასევე კაც უნდა მივცეთ, ან თუ არ აქვს და მიუთითო და იკითხოს. ღმერთმა იმუშაოს. ჩვენ კიდე არ გავწიროთ, არ გადავაგდოთ და პირველი იმაზე არ გავთელოთ ფეხქვეშ. არანაირად სწორი არ არის. მაგრამ ვიმეორებ, თუ ჩვენ დავწვევით ჰომოსექსუალისტთან, დავწვევი მე მაგალითად მეძავთან იმაში იმ მოსაზრებით, რომ ის გადავარჩინო, ქრისტიანობა არ არის. ეს უკვე ერესი არის. ეს უკვე შენ გადმოთარგმნე შენთვის და გულის სიღრმეში შენ გინდა ეს გააკეთო და ამოეფარეღმერთ. სადღაც იტყუები საკუთარ თავს ატყუებს. ერთი გავსინჯო რა, მეც ხო არ გავაკეთებ ესეთ რაღაცეებს და ამოეფარები ქრისტიანობას. არა, ცოდვილო, არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩადგე ცოდვაში. ის არის ცოდვაში. შენ კიდე უნდა მიუთითო მაგას და ღმერთის სიტყვით მიუთითო. შიშით არა, დავჩაგროთ, შევაშინოთ ჯოჯოხეთით, არ არის სწორე.
იმიტომ რომ ფიქრები მართლაც ცოდვადაცემული ადამიანებით. პრობლემა აქ მას რა? თუ მას სურვილი აქვს ამისი და ვისაც სურვილი აქვს იმაზე ვრცელდება ესაუბარი. ვისაც სურვილი არ აქვს, მას თეორია აქვს, იქით გიში იშაყირებს შენზე. ყველანაირად. და ყველანაირად იჩალიჩებს შენ გაკყვნას, გაგათახსიროს. მით უმეტეს ჩვენ გვაქვს იარაღი შეული, რომელიც სოდისკენ მიდრეკილია და თუ მე ეს გაზრდილი შინაგანი კაცი ამ ჩემ იარაღს არ მოთოკავს, ყველა ვარიანტში მე შეცდომას დაუშვებ. შეცდომას დაუშვებ არ არის პრობლემა, შეიძლება დაუშვი შეცდომა, მაგრამ მე იმისგან განსხვავებით მონანეება შემიძლია. მაგრამ ეს მონანეება არ უნდა იყოს ყოველდღიური სულ შეცდომა მონანეება. მაშინ რა გამოდის? უკვე ქრისტიანი კი არა, მართლმადიდებელი ხარ. მართლმადიდებლები ამიტომ არის მართლმადიდებლთან მიდიან ტიპები, ჩაიდენენ დანაშაულს და სულ იდენენ და ინანიებენ. გავლენ კიდე ინა არა, ქრისტიანი ერთხელ მოინანიებს და დამთავრდა. ის იზრდება. გაზრდილი შეიძლება შეცდომები დაუშვოს. შეცდომას უშვოს ბავშვი. როცა იზრდება ბავშვი, იზრდება, ის ნაკლებია შეცდომა, იმიტომ რომ გააზრებული მოქმედება ახლავს გაზდას და ბავშვი ემოციურია, გაუაზრებელია და თვით გრავიტაციის კანონსაც არიცავს, თუ მოაჯირი არ აქვს, გადასავარდა ადგილს მოაჯირი, ის გადავარდება. იმას შიში კი არ აქვს. ამიტომ არის რომ მუდმივი დარაჯი არის მშობელი ბავშვისა. დააზრდებს და რო გაიზრდება, უკვე დამთავრდა. უკვე თვითონ დააკონტროლოს თავისი თავი. მანამდე კი მშობელი არის და პასუხისგებლობა მშობელს აქვს შვილზე. ასე რომ არანაირად კიდე ვიმეორებ, იმ ბერძს გაუკეთებია. მეც მაგას ადრეულ პერიოდში რაღაცა იმ რაღაცა მაცნუნებული თეორიას, რაღაც ადამიანი ვარ, მეც რაღაცას ვატარებდი და არანაირად სწორი არ არის. არა რა. მოკლედ არ დავამახინჯოთ сахарება, ჯობია დავამახინჯდა ჩვენ, ვიდრე сахарება. сахарება მეუბნება რეკ სწორი არ არის. და ეხლა მე რო ვერ ვაკეთებ ამას და ვიღაცა ეს არნიშნავს იმას, რომ ეს ტყუილია. ამიტომ რო ვერ ვაკეთებ ძალის ხმევაა საჭირო, რომ ის სწორს ლაპარაკობს. ანუ არ გავამართლოთ ბიბლიური სიუჟეტები ჩვენი ცხოვრების რაღაცა შეცდომები. პირიქით, შეცდომები ვაღიაროთ, არ ჩავქოლონ, მოვინანიოთ, მაგრამ ის რომ 1000 ცოლი ყავდა სოლომონს და მე ახლა 1000 ცოლი მოვიყვანო, ეს არ არის სწორი. მართალია ამით არ ჯოჯოხეთში წავა ადამიანი, სოლომონი არ წასულა ჯოჯოხეთში მაგით. არ შეიძლება მაგალითად გამოიყვანოთ დავითი. დავითმა ის გააკეთა ღმერთმა აპატია, ღმერთმა უაპატია დავითმა, ღმერთსა და მისი ურთიერთობა და დარწმუნებული ხარ, რომ შეიძლება იგივე ჩაიდინო გაპატიებს. დარწმუნებული ხარ? 100% ის ღმერთის ისეთი სიყვარული ქონდა მაგას, ამიტომ უდიდესმა სიყვარულმა ღვთაებისა პატება დაიმსახურა და შეიწყნა რა ის ცოდვა. თუმცა შედეგები წინ დაახვედრა. ეს გადარჩა, მაგრამ ოჯახი როგორ გზას დაადგა დავითის კარგად ვიცით. შვილი აუჯანყდა, მთელი ამბები ატყდა, ვისაც წაკითხული აქვს ეს მეფეთა წიგნები. და ვისაც ეს ნაცნობი არ არის ეს თემა, უნდა მოუყვეთ ამან რა გააკეთა, როგორ იყო 10-დან 5 ცნებად დაარღვია. მოკლა ზღვისი ცოლიც აიყვანა, თან ამდენი ხალი ყავს, კიდე სხვისი რადგინდა. შენ ხო მითხარი და სხვას მოგცემ, სხვისი რადგინდა. ესე იგი სხვისი ცოლი რადგინდა, შეაცდინე სხვისი. როცა არის ხალები, მე ის ხალებიც მის არ მოატყო უთხარი, მის თანახმა არის. არ დაპირდე ამას ვიზამ, იმას ვიზამ, ცოლა წაყვან, რა საჭირო ეგა. ესე იგი ატყუებ, მე არასრულებ. მთელი რიგი ცოდვებს იძენ. არჩევანის უფლება დაუტოვე მას. და დანარჩენი სხვამ გააკეთოს და აი ახლა რა არის მომაკვდინებელი ცოდვა, რომელიც სულს დაღუპავს. მომაკვდინებელი ცოდვა არის სული წმინდის გამობა. მაგრამ მორალური რაღაც გარკვეული წაფორხილება, ეს ეპატეება ადამიანს თუ მოინანიებს. დვინ არ წაფორხილებულა. წარმოიდგინეთ, გამყიდველი იყო პეტრე. გაყიდა რა, იესო წინ და წინ უთხრა. სანამ ამალი იყიდო, სამჯერ გამყიდი. ამას არ ეჯერა. გაყიდა. იგივეა. გაყიდა რა, მაგასა და იუდას შორის განსხვავება არ არის. იუდამ თავი ჩამოიხშო, ამა ეს იცოდა პეტრემ და სულ იბრძოდა მას და მართლაც მე ხოიც მიყარხარ. მიყარ. ეს სიყვარული მას ბოლომდე შერჩა. მაგრამ იმის გამო რომ ადამიანი სუსტია, ნახე ის პატარა სისუსტეები, მე გზადაგზა რო იზდება, უკვე პეტრე უგვევლინება ძლიერ ევანგელის დამცველად და ადამიანი ამ ცხოვრებაში პატარა შეცდომა როგორ აგიქ რა ამიტომ ჩაქოლო. ვერ ჩავქოლა ადამიანს პატარა შეცდომა ერთხელ ორჯერ რა მოხდა აპატია რა 70-ზე ხო წერია. მაგრამ თუ მის სულს რაიმე ემუქრება დაუბვა, აი აქ ჩვენ ვადასტურებთ სიყვარულს რომ შევაგონოთ. შევაგონოთ, შეისმენს, კარგი, არ შეისმენს, არის პრობლემა, მაგრამ არ ავთქვათ ჩვენი აზრები. არ ავთქვათ ჩვენ, მე რწმენით ვილაპარაკოთ, რაც წამსის ავთქვათ. ჯერ წმენას დაუქვემდებაროთ, თუნდაც ჭეშმარიტი სიტყვები. ესე იგი, ბევრი კარგი სიტყვაა, მაგრამ რწმენით კი არ ლაპარაკობს ბევრი. ძალიან ბევრი სწორს ლაპარაკობს, მაგალითად, უდელი ბიბლიდან ციტატას, მაგრამ რწმენით ლაპარაკობს, ცოცხალი რწმენით. ციტატებს ბავშვი წაიკითხავს. ამიტომ ჩვენ გვეუბნება სახარება, რასაც ლაპარაკობ, რწმენით ლაპარაკ. სახარება წმენით. მოძღარი ხარ წმენით. რასაც აკეთებ წმენით გააკეთე. და ამ წმენას, ამ სიტყვას, ცოცხალი სიტყვა მიყვება ღმერთი და სული წმინდა მუშაობს, იმიტომ რომ სული წმინდა არ არის ერთის კუთვნილება, მარტო ჩემთან არის.
ყველასთან თავისუფლად არის, ვინც მევამასთან, ვინც იღებთ. განმარტოება საჭირო არის, მონანიება აუცილებელია და გულწრფელი მონანიება ნიშნავს აბსოლუტურად გრამი არ უნდა დაიტოვო ის, რომ სადღაც მაგარი ტიპი ხარ. არც ეს არის თვით შეგონა ცუდი ვარ ცუდი. არა, გადახედე იმას, რას აკეთებ ღმერთთან მიმართებაში. ესე იგი ღმერთის წინაშე ცოტავ და არა საზოგადოებაში. საზოგადოებაში დღეს არავინ არ ცოტავს. ყველაფერი მიღებულია საზოგადოებაში. დაშვებულია ყველაფერი. პლანის წევა, ნარკომანია, ბოზობა, ყველაფერი დაშვებულია. ოფიციალურ დონეზე არის ესა. და დედიშენის ბიჭი ხარ და ხო მამოიღე, აბა ბოს უწოდე ბოზი. შეიძლება გიჩილოს ტყავი გაკაცოს. ასე რომ ვერ გაბედავთ ჰომოსექსუალისტი. ყველა დაცული, აი საზოგადოებრივი მორალი უკვე ყველა გაათავისუფლა ადამიანი ყველაფრისაგან. ჯოგი განსაკუთრებით. რაც გინდა ქენი. ოღონდ არ მოკლა კაცი და არ გააუპატურო ძალადობით. ძალა იხმარე? მომატყუაო, ეს არ ითვლება ძალა იხმარა. რატომ მოტყუდი? გოგო ვერ იტყვის რომ მომატყუა. აი მითხრა ცოლაცაგე, რატომ მოტყუდი მერე? ამიტომ რატო დავიჭირო ეგა? ძალა მაინტერესებს, ძალა იხმარა? კაკოჭა, ქცემა? ეს ისჯება. ასევე მეორე ვარიანტი ჩხუბშიდაც. სიტყვა აი არაკი და არა ის. დღევანდელი ეთიკური ნორმები არის თავაშვებული ნორმების წახალისება არის. აქ ახლა ყველა განდევნილია ქრისტე და იმიტომ. ამიტომ ქრისტე განდევნეს და მორალური პოსტმოდერნისტული ქრისტეს ქადაგება მიდის სოფლიო ეკლესიებში. და ეს აღდება და რადიკალური მართლმადიდებლობა უპირისპირდება ამას. ჰუმანურ დონეზე რადიკალური მართლმადიდებლობა სწორია, მაგრამ არასრულებს არაფერს. იმიტომ რომ ჰუმანიზმიდან ახლა გათახსირება, კაია, ალატი და მთელი ამბავი, ჰომოსექსუალიზმი ეს არ არის სწორი, ანტიბუნებრივია. ანტიბუნებრივია. უბრალოდ ესენი აგრესიას ამჟღავნებენ და არ იძახიან რა არის ამის მიზეზი. ამის მიზეზი არის ცოდვილი ბუნება. გოეთე იძახდა არ არსებობს დანაშაული, რომლის ჩადენასაც მე ვერ შეძლებდიო. ეს ამას იძახის გოეთე. უბრძენესი კაცი ცნობილია ვაიმარელი ბრძენი. მართლაც თითეული ჩვენდაგანი ცოდვილი ბუნება რო აქვს, მაგიტომ ცოდავთ. ე პრობლემა ეგ არის ცოდვილი ბუნება რომ აქვს. როგორ უშველო მას საქმეებით? ღვთელთან სიარულით? ცუდი აზრები ხომოდი? აი როცა იესო ქრისტეს სიწამებდა, ახალი ადამიანში რაღაცა მედიტაციები იწყებოდა, გრძნობ რომ ახალი ადამიანი ხარ. ახალი ადამიანი იზრდება ისევე სულიერი, როგორც ცენი შეეული ზდებოდა ბავშვობიდან. ამის შედეგად მინიმუმზე დაყვანილია ცუდი აზრები. იმიტომ რომ აზრები გაბატონებული ახალი ადამიანი ფიქრობს იმაზე, ვინც სული ჩაუდგა. ეს არის ღმერთის საფრთხო წერილი. დიდი რაოდენობით ამ წიგნებით რო ხარ დაკავებული, გექენება დრო სხვა სისულელებზე იფიქრო. აღარ დაიტევს შენი გონება ამას. და თანდათან შორდები ამ სისულელებს. და უფრო მეტი ცნობის მოყარება აღარ გიტაცავს, აღარაფერი, მაგრამ სიცოცხლე უფრო ძლიერდება ძალიან ჭარბად. ესე იგი ძალიერი სიცოცხლე, აი ნაღდილი, რეალური ტკბები. აი ტკბები ხეტიალი ტკი არა. შეიძლება აი საპატენროში იყო დამტკბარი. აი საკანში ყველაზე მაგრად და თავისუფლად ქრისტიანი იქნება. სხვები იტანჯებიან. ასე რომ შეჯამების თვალსაზრისით შეგვიძლია ვთქვათ, რომ სატანა აკეთებს ამას, რაღაცა შემოიტანს თეორიას, რომ აი მე ცირე სიყვარულის გამო ბოსთან დავიჭერ, მე ქრემ გადავარჩინო და ავწვევი რა. შევაყარე ბოს თავს და მე ამით გამოიყვან იქიდან. ეგ არ არის სწორი, ხოლმე ექსკრემენტი ჭამს კაცი და მე ექსკრემენტის ჭამით გამოიყვანო მაგდან. მეც ექსკრემენტი ჭამია ვიქნები. არ ისეთ შეიძლება. ქრისტე არ აკეთებდა ამას. მაგდალენელთან კი არ დაწოლილა სექსუალური აქტით და კი არ შეაყვარა თავი. მისი სიტყვა იყო ძალიან ძლიერი. სიტყვა მიმოქმედა მაღალ დონეზე სამარიტელ დედაკაცსაც რო ელაპარაკებდა, ეს იოანეს სახარებაში ჩაწერილი რო არის. ასე რომ არც მებაჟეებში რო იჯდა, ხალხს კი არ ატყუებდა. ხო, მეძავეებში იჯდა, მეძავობა არ დაუწყია. ისინი გამოიყვანა იქიდან. თვითონ მოყვებოდნენ ამას, მის სიტყვას ძალა ჰქონდა. იმიტომ რომ ის მამის რწმენა ისეთი ძლიერი იყო, ეს სიტყვა ზმნა იყო და სასწაულიც აკაჩანს. ისინი იბადებოდნენ. და რა თქმა უნდა, ისინი აღარ დაუბრუნდებოდნენ ამას და თუ დაუბრუნდებოდნენ, ეს წერილები ჩაწერილი არის პეტრეს პირველი მეორე წერილი, ქრისტიანობა არის პირადი ცხოვრების მოგვარება და პირადი პიროვნების ხსნა და არა სხვების ჯერ. ჯერ მე უნდა გადარჩე. თუ მე არა ვარ გადარჩენილი, ვის გადარჩენ? და მე თვითონ რჩები? ჩემზე მუშაობს სულიწმიდა და აი ამას ასწავლე კაც, როგორ მუშაობს სულიწმიდა შენში. შენ კი არ უნდა იმუშაოს სხვაში. შენ კი არ უნდა იყო კაი ტიპი. ეს უკვე იყენებს შენ მამაძაღლურ და ბევრი შეიძლება მოტყუდეს მრევლი, მაგალითად მღვდელები ხო ეს აკეთებენ, ატყუებენ საქართველოში მრევლს და ის ხმას ვერ იღებს, ხომ ითხრა რამოდენიმე ქალმა. და იცი უნდა დაწვე ჩემთან და რაღაცა გაზიარო. რატო რატო აკეთებ ამას? გამოიყენე, კაიცი მისი რელიგიური სა განწყობა, მე შეაშინა. ესეც კარგად არის გაშაყირებული იტალიელი მწერლის მიერ ჯოვანი ბოკაჩოს წიგნი ნოველა ეშმაკი ჯოჯოხეთში, დეკამერონში. რუსტიკოსა და ალბეკის ისტორია ადრეც მოგიყევით. ეგეც ხო გაშაყირებულია. კათოლიკური ეკლესია მოთხარა. როგორი გაგება იქა? ასე რომ
ცოდვაში ფეხი არ უნდა ჩავდგათ, იმიტომ რომ ცოდვის მოზიარე ხარ. შეიძლება სუფთა იყო და აი ნაპირიდანაც შეიძლება კაცი გადაარჩინო. ჭაობში არ არის შესვლა საჭირო. ჩაიძირები, ის ჩაძირულია. სხვა ხერხი უნდა მოძებნო. ჭაობიდან ამოსაყვანად საჭირო არის ხელი გაუწოდო ან ჯოხი მოძებნო და იქიდან ამოათრიო და არა შენ ჩახვიდე იქა, იმიტომ რომ ორივე ჩაიძირებით და მართლაც ჭაობში გადასარჩენად ჩახდენილი კაცი თვითონაც იძირება. ისეთივია ცოდვის ჭაობიც. ხა ბოსთან დაწოლილი მოზიარე ხარ იმისი. ამიტომ ამ მოსაზრებით არა. ყვა არის თუ შეცდი, მოინანიე მერე, მაგრამ თეორიათ აქციო, დოქტრინათ ის რომ აი ახლა მე ამას გადავარჩენ, მაშინ შეყოფილიყავ ღმერთი და ეგ არ უთქვია იესო ქრისტეს. არა მეგობრო, არა, არანაირად.